მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით არხზე ვიდეო ლესონს. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა რიგით მეხუთე გათამაშების გამარჯვებული გამოვავლინო და შემდგომ უკვე, როდესაც ეს გამარჯვებული დაგვიკავშირდება ჩვენ და შევამოწმოთ ყველა წეს, თუ დაცული ექნება აბსოლუტურად ყველა წესი, გადავცეთ მას პრიზი. თუ ვინმეს არ გაქვთ ინფორმაცია თუ რა გათამაშებაზე მაქვს საუბარი, ეს არის მეგობრებო ჩემი და ჩემი მეგობრის საერთო არხზე, კერძოდ კი მაგნიტომანია გეიმსზე ყოველთვიური გათამაშება, სადაც მე და ჩემი მეგობარი კონკრეტული ვიდეოს ქვეშ ვწერთ პირობებს, ამ პირობების შესრულების შემდგომ თქვენ გეძლევა შანსი, რომ მიიღოთ კონკურსში მონაწილეობა და მოიგოთ ძალიან კარგი თამაშები სტრიმის პლატფორმაზე. დღეს მეხუთე, ასე ვთქვათ, გათამაშების გამარჯვებული უნდა გამოვალინოთ. ამისათვის საჭიროა, რომ გადავიდე ვიდეოზე, რომლის ქვეშაც სტარდებოდა შესანიშნავი გათამაშება. სამწუხაროდ ძალიან ცოტა კომენტარია, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემთვის მთავარი არის ერთადერთი რა, ის რომ არის მონაწილეები და ის რომ მაინც იღებს გარკვეული ადამიანების რაოდენობა კონკურსში მონაწილეობას. ამიტომაც ახლა შევესწრები გამარჯვებულის გამოვლენას. ამ ყველაფრისთვის დამჭირდება უბრალოდ ვიდეოს ლინკის დაკოპირება და ესეთი პატარა პროგრამის გამოყენება, სადაც უნდა ჩავსვა ეს ვიდეოს ლინკი და დავაჭირო ფიქე კომენტს. და როგორც ხედავთ, გამარჯვებული არის დათუნა, გილოცავ დათუნა გამარჯვებას. მე ახლა დაგიწერ ყველა პირობებს, რაც უნდა იყოს შესრულებული და როგორ უნდა დამიკავშირდე. მე შემდგომ უკვე აუცილებლად მოგვიწევს შენს მიერ შესასრულებელი პირობების შემოწმება, გაქვს თუ არა შემოწმებული და თუ ყველაფერი წესრიგშია, აუცილებლად გადმოგეცემა ჩემო მეგობარო ის პრიზი, რა პრიზიც არის დღევანდელ ჩვენს კონკურსში. კერძოდ კი კონკურსის პირობები თქვენ შეგეძლოთ მეგობრებო გენახათ პირველ კომენტარში, აქ არის წესებით და პრიზით. პრიზი არის Darksiders-ი. აი ახლა მე დათუნას კომენტარზე სამწუხაროდ ყოველდღე სამი კომენტარი იყო, ერთ-ერთი კომენტარი არასწორად ჰქონდა გაგას დაწერილი, მე მიუთითო რომ ცალკე გადაეტანა, მაგრამ არ გადაეტანა. აქედან გამომდინარე, გაგა არც ითვლებოდა მონაწილეებში სამწუხაროდ, თუმცა დათუნასა და ლაშას ჰქონდა შანსი, რომ მოეგოთ პრიზები. ამ შემთხვევაში რენდომაიზერმა აირჩია დათუნა, რის შედეგადაც ახლა მე მას დავუწერ კომენტარებში ყველაფერს იმ ინფორმაციას, რაც საჭიროა. შემდგომ კი უბრალოდ დაველოდები იმ მომენტს, თუ როდის გამოვა ის კონტაქტზე ჩემთან და შევამოწმებ მე ყველა წეს, თუ მას ყველა წესი ექნება დაცული, რაც საჭიროა ამ კონკურსში მონაწილეობისათვის, აუცილებლად გადაეცემა მას თავისი კუთვნილი პრიზი. დაველოდოთ, თუ როდის გამოვა დათუნა ჩემთან კონტაქტზე. როგორც იქნა მეგობრებო, დღევანდელი კონკურსის გამარჯვებული კონტაქტზე გამოვიდა. ახლა ის გადამჩენია, რომ გავესაუბრო, მივიღო თანხმობა ვიდეო ჩაწერაზე, შემდგომ უკვე შევამოწმო ყველა წესები და საბოლოო ჯამში, თუ წესები დაცული ექნება, აუცილებლად გადავცე მას პრიზი. ესეც დათუნას მოწერილი, ახლა გავესაუბრები და ვნახოთ, აქვს თუ არა მას ყველა წესი დაცული, რაც საჭიროა. დაველოდოთ დათუნას პასუხს უშუალოდ, თუ როდის გაგვცემს. ესეც ასე დათუნასგან პასუხი მივიღეთ. ახლა მთავარია დაგვეთანხმოს ის მეგობრებო ვიდეოს ჩაწერაზე. ძალიან კარგი, თანხმობა მიღებულია. დავითხოთ უშუალოდ შემოწმება მეგობრებო. ნახოთ, აქვს თუ არა დათუნას ჩემი არხი გამოწერილი.
არხი გამოწერილი აქვს, კი ბატონო. შეგვიძლია ვიდეოებში გადავიდეთ და დავათვალიეროთ უშუალოდ ვიდეოები და მოვძებნოთ ის ვიდეო, რომელიც კონკურსის ვიდეოა უშუალოდ და ნახოთ პირობები აქვს თუ არა შესრულებული. ესეც კონკურსის ვიდეო. სადაც დალაიქება არის, კი ბატონო, და ცალკე დაწერილი კომენტარიც არის. ძალიან კარგი. დავველოდოთ დათუნას პასუხს, აქვს თუ არა სტიმის პლატფორმა ჩართული, რათა გავუაქტიუროთ მას გასაღები და გადავწოთ კუთვნილი პრიზი. ესეც ასე მეგობრებო, ოფიციალურად პირველი თამაში, რომელიც შეეძლო მას რომ მიიღო, გააქტიურებულია. ლიცენზირებულ თამაშებს სამწუხაროდ არაფერი არ ქონდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შემდგომში კონკურსში კიდე არ მიიღებს მონაწილეობა და არ მოიგებს. დღეისაც კი სულ ეს იყო, მას ყველანაირი პირობა ჰქონდა დაცული და თამაშიც გააქტიურებული აქვს სრულიად სამართლიანად. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენ თაგანს, მეგობრებო, ყურადღებისათვის. ვიმედოვრებ, რომ მოგწონთ ჩემს არხზე განთავსებული კონტენტი. თუ რომელიმე თქვენ თაგანს გექნება რაიმე სახის შეკითხვები, გთხოვთ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირეთ უშუალოდ მე, ჩემი რომელიმე სოციალური ქსელის დახმარებით ან Skype-ის გამოყენებით. ჩემი Skype-ის მისამართი არის Misho 1027. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.